ნუ ჯერჯერობით ერთი ცხოველის კვალი არა ჩანს, ვერ ვიპოვეთ ეს ცხოველი, ეს არ ნიშნავს, რომ ის აუცილებლად ცოცხალია, თუმცა არც იმას ნიშნავს, რომ ის დაღუპულია. რა ცხოველია ეს? ეს გახლავთ ვეფხვი. ისევ ვეფხვი, რომელსაც დიდი ხნის განმავლობაში ეწეპნენ. და რომელზეც უკვე რამდენი ხანია უკვე არანაირი ნიშნები არა ჩანს. რაც შეეხება ზოლიან აფთარზე იყო კიდევ საუბარი გარკვეული პერიოდის განმავლობაში. დიახ, ზოლიანი აფთარი ნაპოვნი იქნა ზოოპარკის ტერიტორიაზე, ის იყო დამარხული შლამში. შესაბამისად ის ამოღებული იქნა და ნუ შესაბამისად შემდეგ. ბატონო ზურაბ, ერთი ინფორმაცია, რომელიც გავრცელდა და გარკვეული კითხვები გააჩინა, სოციალურ ქსელში გავრცელდა ეს ინფორმაცია, რომ ზოოპარკის ტერიტორიაზე იყო არარეგისტრირებული ცხოველები. შეესაბამება თუ არა სიმართლეს ეს ინფორმაცია? არა, აბსოლუტურად არ შეესაბამება სიმართლეს. ყველა ცხოველი რეგისტრირებული იყო უბრალოდ მე კითხვა მაქვს ისევ და რისთვის გვჭირდებოდა არარეგისტრირებული ცხოველები და რაში უნდა გამოგვეყენებინა, ისე ძალიან საინტერესო შეკითხვაა, იმიტომ რომ ვთქვათ, ისეთი ცხოველი, როგორიც ვეფხვია ან რაღაცა დიდი ზომის მტაცებელი, ამის ესე ჩუმად შენახვა, გაყვანა აბსოლუტურად წარმოუდგენელია.